ჩვენ არავის არ შევპირვებივართ 64 წელიწადში. ჩვენი ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლიდან ერთი წლის განმავლობაში ყველა სოფელში საქართველოში და არა მარტო საგარეჯოს რაიონში, რა თქმა უნდა, ყველა სოფელში, დიდსა და პატარაში. აი ეს პრობლემები, რომელზეც ძირითადად ხალხი ლაპარაკობს, მოგვარდება. ჩვენ არავის არ შევპირვებივართ 64 წელიწადში. მე პირობას ვდებ, რომ 2 ოქტომბრიდან ქართული ოცნების გამარჯვების ჩემი საგარეჯოში მაჟორიტარობის პირობებში 2 ოქტომბრიდან ამ სოფელს ყველა პრობლემა მოუგვარდება. ჩვენ არავის არ შევპირვებივართ 64 წელიწადში. მე ვსაუბრობ წყალზე, მე ვსაუბრობ გზაზე, ვსაუბრობ იმაზე, რომ გაზი არა აქვთ ოჯახებს. ჩვენ არავის არ შევპირვებივართ 64 წელიწადში. ანუ ის მთავარი თემები და პრობლემები, რომელზეც მოსახლეობა ლაპარაკობს, 2 ოქტომბერს დაიწყება ამ ყველაფრის მოგვარება. ჩვენ არავის არ შევპირვებივართ 64 წელიწადში. წყალი, გაზი, გზა, სკოლა, საბავშვო ბაღი, ამბულატორია, დასაქმება. ჩვენ არავის არ შევპირვებივართ 64 წელიწადში. ჩვენ ვპირდებით შიბლიანელებს, ისევე როგორც ყველა საგარეჯოელს და ყველას მთელ საქართველოში, რომ ჯანდაცვაში, სოფლის მეურნეობის გაცოცხლებაში მათ ყველა პრობლემა მოუგვარდებათ. ჩვენ არავის არ შევპირვებივართ 64 წელიწადში.